გამარჯობა, დღეს ორშაბათია და არგოს ეთერში წარმოგიდგენთ სპექტრის სპეციალურ გამოშვებას კითხვებით ამბებს, რომელიც თქვენს გარშემო ხდება. მე ნანუ კალომსაძე ვარ. დღეს 1 მარტია, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა კორონა პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების მეორე წრიდან გამოსვლას აგრძელებს. სკოლების, ტრანსპორტის, მაღაზიების, სავაჭრო ცენტრების, ამოქმედებისა და კვების ობიექტებში, ღია სივრცეებში სტუმრების მიღების შემდეგ უკვე დღეიდან მუშაობა განაახლეს სკოლამდელმა დაწესებულებებმა, ბიბლიოთეკებმა, მუზეუმებმა. დღეიდან ორ კვირაში რეპეტიციებს შეუდგებიან თეატრები, კულტურის სახლები, სპორტული დაწესებულებები. Სრულად დაიტვირთება სარესტორნო ბიზნესი. Აღსანიშნავია, რომ ძალაში რჩება კომენდანტის საათი. Მეც გაიგებთ ჩვენი სიუჟეტიდან. Corona pandemiis gamo ramodenime tviani izulebit pauzis shemdeg skolandelma datsesebulebema mushaoba ganaakhles. Bavshebisa da personalis usaptqobis uzrundelqopas kheli unda sheuqqos regulatsiebis datsvam, romlis shesruleba savaldebuloa rogorts bagebis administratsiebis aseve mshoblebis mkhridan. Დაახვდით რეგულაციების სრული დაცვით. თერმოსკრინინგი რასაკვირველია. ხსნარებით დამუშავება მთელი ბაღის, ეკიპირებათ სრული ეკიპირებათ თანამშრომლებს და ყველა წესი რეგულაციის რაც კი ქონდა მითითებას ყველაფერი გვაქვს შესრულებული. Ის პირობები რაც აუცილებელი ამ პანდემიის დროს ვთქვით ყველაფერი შევასრულოთ უკლებლივ და ვიმედებნებ რომ აი ეს სასწავლო წელი აღარ შეწყდება და ყველაფერი კარგად მივა ბოლომდე. ძალიან გვაყოფილი ვარ რომ დაიწყო ბაღი და ყველას ვულოცა. წარმატებული დღეები ყველას. Swiris მეცამეტე, მე-11, ზოვრეთის 27 და შორაპნის მე-40 ბაღებში დღეს მშობლებს აღსაზრდელები არ მიუყვანიათ. წინასწარი ტესტირების საფუძველზე პედაგოგებს კორონავირუსი დაუდასტურდათ. Მათგან ერთ-ერთის კონტაქტია გაერთიანების ხელმძღვანელი, რომელიც თვით იზოლაციაში იმყოფება. სპექტრმა ზოია ლელაძე ტელეფონით ჩაწერა. დაიწყო დღეს სკოლაზე დაწესებულებების უმრავლესობა მუშაობა. ვერ დაიწყო მუშაობა იმ ბაღებმა, სადაც დაფიქსირდა კორონა. ვირუსი მაქსიმალურად იმუშავა ჩვენმა გაერთიანებამ, ჩვენმა სპეციალისტებმა, რომელმა ბაღებმაც დაიწყო მუშაობა, რომ ყველაფერი წესრიგში ყოფილიყო, მათთვის გაჩერებული გათვალისწინებული სიტყვის ჰქონდა. ვიცი ვიშომე ძალიან, რომ მაქსიმალურად გავუკეთებია დღეს ჩვენი გადარები, როგორც ჩვენ საქართველოში. სასწავლო სარდლო პროცესს მე სავარაუდოდ იზოლაციაში მომიწეს ყოფენ და მინ მე ხელთ ყველა შემახსაზეს ყველა პატარას მათხშობლებს სასაზღვრო ცესის განახლება და გათვალება მინდა უსურო და უფისვალება ამოშოდეს იქნებ მათგან. დღეს მუშაობა არ განუახლებია ასევე ალავერდის, ფუთის, წიფლავაკის და ძირულას ბაღებს. ეს როგორც ზოია ლელაძე განმარტავს, შრომის ინსპექციის გადაწყვეტილება. დღეიდან კითხველების და დამთვალიერებლებისთვის გაიხსნება ბიბლიოთეკები და მუზეუმები. ერთწლიანი ინტერვალის შემდეგ დღეს უკვე გაიხსნა ბიბლიოთეკა, ცენტრალური ბიბლიოთეკა თავის სოფლის განყოფილებებით, რეგულაციების დაცვით, რა თქმა უნდა. ჩვენ მუშაობთ წიგნის მიღება გაცემაზე, დარბაზი ჯერჯერობით არ მუშაობს. წიგნებს მივიღებთ, გაცემულ წიგნებს 72 საათის განმავლობაში კარანტინში დავდებთ და შემდეგ გავცემთ. ასევე არის ჟურნალ-გაზეთებთან დაკავშირებით. Როგორც იცით, მთავრობის გადაწყვეტილებით მოიხსნა გარკვეული შეზღუდვები და დღეიდან 1 მარტიდან მუზეუმებმა განაახლეს მუშაობა. რა თქმა უნდა, გავიხსენით ჩვენს გარკვეული რეგულაციების დაცვით. ეს აუცილებელი პირობა, რა თქმა უნდა, პირბადის ტარება, ეს იქნება დეზობარიერი თერმოსკრინინგი და ხელების დამუშავება სადეფექციო სნარით და გარკვეული წესების დაცვა იქნება სავალდებულო აგრეთვე ვიზიტორებისათვის. დარბაზში დაიშვებიან 5 მაქსიმუმ 8 ადამიანი და ექსკურსიის ხანგრძლივობა იქნება მაქსიმუმ 9 საათი. რა ვიცი, მიხარია, ძალიან მიხარია, რომ 15 მარტიდან იხსნება, ვიწყებთ თეატრალურ სეზონს, რეპეტიციებს და 1-დან უკვე უფლება გვაქვს, როგორც პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, უფლება გვაქვს, რომ დავიწყოთ უკვე სპექტაკლების ჩვენება ჩვეულებრივად დახურულ სივრცეში. და ეს არის ძალიან გასახარელი. უკვე გვაქვს რაღაცეებზე ჩვენ ნამუშევარი ამ პანდემიის პერიოდში, რაზედაც მე შევიკავეთ თავი და გავჩერდით და ვეღარ ვაჩვენეთ. უკვე აზრი აღარ ქონდა, თორე გარეჩვენება ჰქონდა ჩვენ პრემიერა, თქვენ ცისით ყველამ ნახა და
ჩვენ მთელი ძალებით დავიწყოთ მუშაობას, ყველანაირად მობილიზებულები ვართ. აღსანიშნავია, რომ საქართველოში კონფერენციები და ტრენინგები შესაბამისი პროტოკოლის დაცვით 1 მარტიდან განახლდება. უმაღლესი და პროფესიული სასწავლებლები, ლაბორატორიული საქმიანობის აღდგენის და გამოცდების არადისტანციურ ფორმატში ჩატარებას 1 მარტიდან შეძლებენ. სასწავლო პროცესის აუდიტორიებში აღდგენას 15 მარტიდან. Ქუთაისის საბავშვო ბაღებიდან მხოლოდ 3 დაწესებულებაში არ განახლდა დღეიდან მუშაობა მიზეზი კორონავირუსია, რომელიც წინასწარი კვლევების შედეგად პედაგოგებს დაუდგინდათ. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რეგიონში ყველა საბავშვო ბაღში სააღმდგენლო პროცესი რეგულაციების სრული დაცვით გაგრძელდეს, აცხადებს იმერეთის მხარის გუბერნატორი. Სვია ჩალამბერიძე დიმში ახალაშენებული ბაღის გახსნას დაესწრო, სადაც მან პატარებსა და პედაგოგებს სასწავლო სეზონის დაწყება მიულოცა. სოფელ დიმში ახლადაშენებულ ბაღში სკოლამდელი ასაკის ბავშვებისთვის სააღმზრდელო პროცესი დაიწყო. ბაღი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისადაა მოწყობილი და მის ასაშენებლად 600,000 ლარი დაიხარჯა. სასწავლო პროცესის განახლებას იმერეთის რწმუნებული სვია ჩალამბერიძე, ბაღდათის მერი და საკრებულოს თავმჯდომარე დაესწრო. სვია ჩალამბერიძემ იმერეთში 2020 წელს განხორციელებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც ისაუბრა. დღეიდან აღმზრდელობითი პროცესი დაიწყო მთელ საქართველოში და ასევე რა თქმა უნდა იმერეთშიც. მათ შორის სოფელ დიმში სრულიად ახლადაშენებულ ბაღში დაიწყეს ბავშვებმა სწავლა და რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არამარტო ინფრასტრუქტურულად შევუქმნათ ბავშვებს კომფორტი, არამედ მნიშვნელოვანია ისიც, რომ ბაღებმა იმუშაონ ყველა რეგულაციის დაცვით, ყველა იმ პირობებით, რასაც გასცემს ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო. იმერეთის მასშტაბით ჩვენ დაახლოებით 100-მდე ბაღის რეაბილიტაცია და მშენებლობა მოვახდინეთ ამ ეტაპზე და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით გავაგრძელებთ სამუშაოებს. Ინდა მიულოცო ყველა საბავშვო ბაღის ასაკის ბავშვსა და მათ შორის ამ სააღმზრდელობითი წლის დაწყება ძალიან გასახარებელია. ჩვენზე თითქმის 1 წლიანი პაუზის მერე კვლავ აღდგა სასწავლო პროცესი საბავშვო ბაღებში. მზად დახვდა მუნიციპალიტეტის ყველა საბავშვო ბაღი ამ დღევანდელ დღეს. ყველა ბაღში ჩატარდა შესაბამისი ინფრასტრუქტურული ღონისძიებები, შიდა რემონტები, მიმდინარე შეკეთებები. ყველა ბაღში მიმდინარეობს სრული დაცვით პანდემიის გამოწვეული ყველა რეგულაციის სრული დაცვით მიმდინარეობს სასწავლო პროცესი. დღეს ახლა ვიმყოფებით ჩვენ სოფელ დიმის საბავშვო ბაღში, რომელიც აშენდა შარშან დასრულდა ბაღი, შეიძლება წელს პირველად მიიღო ბავშვები. მინდა მიულოცო მათ ეს ახალი შენობა, 600,000 ლარი გამოიყო ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროდან ამ ბაღის მშენებლობაზე. ბავშვების აღმზრდელო სივრცეში დაბრუნებას მიესალმებიან მასწავლებლები. ისინი მზად არიან სრული დატვირთვით და რეგულაციების დაცვით წარუძღვნენ სასწავლო პროცესს. ვიწერს თანამედროვე სტანდარტული სახით გათვლილი ბაღში არსებობა, კმაყოფილია ყველა მშობელი და დიდი სურვილით ელოდებოდა ბაღის გახსნას. აღფრთოვანებულები არიან დღევანდელი დღით. მუშაობა უხარია ყველა ამზრდელს და ყველა მშობელს უხარია, რომ ბავშვი უსაფრთხოდ იქნება. აქ არის დაცული შრომის ინსპექციის მიერ გათვალისწინებული ღონისძიებები და რეგულაციების გათვალისწინებით ვიცავთ ყველაფერს და ბავშვის არსებობა და ბავშვის აქ ყოფნა უსაფრთხოა. პანდემიის პირობებში განსაკუთრებით აქტუალურია რეგულაციების დაცვა და ბავშვებისთვის უსაფრთხო გარემოს შექმნა. ამის გამო ორ კვირაში ერთხელ თანამშრომლების 20%-იანი სავალდებულო ტესტირება მოხდება. ბრძოლა ნამახვანის გამოგრძელდება. რიონზე ჰესების კასკადის მშენებლობის მოწინააღმდეგეთა აქციამ ამჯერად ქუთაისში გადაინაცვლა. ქალაქის ცენტრში გუშინ ათასობით მოქალაქე შეიკრიბა და ხეობიდან უცხოელი ინვესტორის გასვლა მოითხოვა. მოძრაობა რიონის ხეობის გადასარჩენად სოფელ ჟონეთში ნამახვან ჰესის მშენებლობას 4 თვეა უწყვეტად აპროტესტებს. ისინი აცხადებენ, რომ ჰესი რიონის ხეობასა და მის უნიკალურ ბუნებას გაანადგურებს. რიონი საქართველოს დედა მდინარეა, დედა კი არ იყიდება. ამ სლოგანით გუში ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე საპროტესტო აქცია გაიმართა. მოთხოვნები უცვლელია. გაუქმდეს მთავრობის მიერ გაცემული განკარგულება, რომელიც რიონის ხეობის 99 წლით თურქი ინვესტორებისთვის გადაცემას გულისხმობს. ასევე უმთავრესი მოთხოვნა არ აშენდეს ნამახვან ჰესი და დატოვოს ტერიტორია კომპანია ენკამ. აქციის ორგანიზატორმა ვარლამ გოლეთიანმა სამოქმედო გეგმა გააჟღერა. მისი თქმით, თუკი 2 კვირის ვადაში კომპანია ენკა არ შეწყვეტს სამუშაოებს, ისინი კვლავ აქციებს გააგრძელებენ და მოაწყობენ ქალაქის პიკეტირებას. ნამოხანისების კასკადს ეძღვნება დღევანდელი პროტესტი.
პირველ რიგში ნომერი პირველი მოთხოვნა არის ჩვენ ის, რომ თავრობის განკარგულება 2045 გაუქმდეს, რომელიც გულისხმობს რიონის ხეობის 99 წლით გადაცემას უცხოელი ინვესტორისთვის. ასევე ყველა ის დოკუმენტი, რომელიც გაცემულია ჰესის მშენებლობასთან დაკავშირებით 2015 წლიდან, დაბრუნდეს ჯვარი თავის ადგილზე, რომელიც ღამით იქნა მოპარული და ესე ვთქვათ, კომპანია ინკამ დატოვოს რიონის ხეობა. ეს არის ჩვენი მოთხოვნები ძირითადი. ამის შემდეგ უკვე ვსაუბრობთ ზოგადად იმ ენერგოპოლიტიკასთან და დაკავშირებით, რამაც ეს ხალხი აქ პრაქტიკულად შეკრიბა, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო რიონის ხეობის პრობლემა, ეს მთელი საქართველოს პრობლემაა და ყველას ბევრ აქ მყოფს უდგას ეს პრობლემა დღის წესრიგში და ამან მოიყვანა ეს ხალხი აქ, რომ ხედავენ, რომ უსამართლოდ მიმდინარეობს რაღაც ამიმართულებით პროცესები და ყველას უნდა რომ ეს გამოსწორდეს და ესე არის. ჩვენ არც ერთ შემთხვევაში არ ვაპირებთ, რომ გავჩერდეთ და მიეცეს კომპანიას ის სამუშაოების განხორციელების უფლება. მე მგონი ხა წესით ყველა უნდა ხედავდეს, რომ სერიოზული ძალა აქ მობილიზებული და შეკრებილი და ვთქვით ყველანაირად, რომ არ გადაიზარდოს ეს ყველაფერი ხელჩართო დაპირისპირებაში, ხო, თორე ესეთ შესაძლებელი იყო დღევანდელი აქ მობილიზებული ადამიანებით, მაგრამ ეს ჩვენი მოტივაცია და საკვირველია არ არის ოდნავადაც, ამიტომ მოუწოდებთ მათ კონსტრუქციულობისკენ და გათვალისწინებისკენ საკუთარი მოსახლეობის. ნამოხვანის ესების კასკადის ჩენებულობა. გვითხოვთ, რომ შეწყდეს ეს ჩენებულობა, როგორც სრულიად შეუსაბამო კანონმდებლობასთან, როგორც მოქმედთან ისე საერთაშორისო კანონმდებლობასთან და როგორც მიზანშეუწონელ პროექტთან. არსებობდა მის მიზანშეწონელობა, ეკონომიკური სარგებლიანობა და საერთოდ რისთვის გვჭირდება ამ ხელამშენებლობა, რომელმაც უნდა შეიძლება მთელი კულტურული ისტორიული მხარე ჩვენთვის გაუგებარია და საფრთხე შეუქმნას ისეთ კადრს, როგორც არის ქუთაისი. ამას ეგატება მიწების უკვე გადაცემული მიწების საკითხი, რაც ძალზე მნიშვნელოვანია ყველასთვის. იმიტომც არის აქ ახლა ამ დეტალი. რიონის ხეობის დასაცავად და ნამახვან ხესის მშენებლობის წინააღმდეგ უამრავი ადამიანი გაერთიანდა. აქცია მშვიდობიანი იყო და მისნად ხელისუფლების ყურადღების მიპყრობას ისახავდა. მასშტაბური საპროტესტო აქცია ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე ჩატარდა. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ. ნამდვილად მე იმ ხეობის მკვიდრი და მაცხოვრებელი ადამიანი ვართ. ეს უშუალოდ ჩვენ გვეხება და ჩვენი პრობლემა არა მარტო ჩვენი, მთელი სრულიად საქართველოს პრობლემაა და ჯერ საფრთხე შემცველია მთლიანად ამ ხესის. აი ყველანაირი შეუსწავლელია ყველაფერი. არ ვლაპარაკობთ იმაზე, როგორ დღეში უნდა ჩავარდეს და მოექცეს შემდეგ ჩვენი საფლავი და ჩვენი პროტესტი ეს არის ხელისუფლების მიმართ, უნდა წავიდეს დათმობაზე, რომ თუკი ამდენი, აი ყველა მოქალაქის განადგურების ტოლფასია ეს მთელი დასავლეთ საქართველოს და ვთხოვთ, რომ მიიღოს ზომები და ეს ხაშეკრულება უნდა გაუქმდეს. ქართული მიწა ესე ადვილად არ უნდა იყიდებოდეს. ტერიტორიები, რომელიც ესე ნელ-ნელა ეს ყვავყორნები რო გლეჯენ, ჯერ დაჭრილები ვართ, მაგრამ ავდგებით და გამოვალთ, იმედი მაქვს რომ გამოვალთ და დღეს 10000 ვართ, ხვალ 100000 ვიქნები. ვაპროტესტებთ იმას, რომ საქართველოს მთავრობამ ხალხის ნების გაუთვალისწინებლად ხეობა, რიონის ხეობა 99 წლიან მმართველობაში გადაცა თურქულ კომპანიას და ვითხოვთ, რომ არ გაგრძელდეს ეს ყველაფერი და ხეობა დაუბრუნდეს ხალხს. გვინდა უსაფრთხო გარემოში ცხოვრება და ის გეგმები, რასაც სახელმწიფო და კომპანია ინკა ახორციელებს და როგორც ვთქვით, ხელისშემშლელი არავინ არ ყავს ამ ხალხის გარდა, ვისაც ატყდათ. ეს გეგმები ჩვენს უსაფრთხოებას აყენებს ეჭქვეშ და მომავალში ვეღარ გვექნება უსაფრთხო გარემო. აი ამას ვაპროტესტებთ, ამიტომ ვართ აქ. ქუთაისში გამართულ აქციას სამოქალაქო აქტივისტები და პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები შეუერთდნენ. ისინი რიონის ხეობის მცველებთან და მოქალაქეებთან ერთად ერთი მიზნის მისაღწევად იბრძვიან. თავრობას მოუწოდებენ აქციის მონაწილეებთან ერთად ღია დიალოგს, სადაც დეტალურად იქნება განხილული ნამახვან ჰესის პროექტი. მათი თქმით, გადაწყვეტილებები, რომლებიც ხალხის მიღმა იქნება მიღებული, ვერ იქნება ლეგიტიმური. უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანი არის იმისათვის, რომ ყველა, ვინც ხარს უჭერს ნამოხვან ხესის მშენებლობას, დაინახოს, რომ არის ძალიან დიდი ნაწილი იმ საზოგადოების, რომელსაც აქვს ბევრი შეკითხვები ამ მშენებლობასთან დაკავშირებით და არ აგვაქვს დღემდე შესაბამისი პასუხები ამ კითხვებზე. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, ასე რომ ვთქვათ, ამბავი ამ საკითხში არის ის, რომ ყველაფერი, რაც წდება ხალხის მიღმა, ვერ იქნება ლეგიტიმური. გორდიას ეს კვანძი როცა არიხსნება, იგი უნდა გაიჩეხოს. დღეს ხელისუფლების ხელშია მისი გახსნა. გახსნა ხდება ერთი რამით. იქნებ ჩვენ ვწდებით
ამიტომ გამოაქვეყნონ პრესაში განკარგულება, რომელიცაც ხელი მოეწერა ორი წლის წინ. გამოქვეყნდეს პრესაში ხელშეკრულება, რომელიც არის ხელმოწერილი. მე ერთიც და მეორეც მიმაჩნია ანტიქართულად. Მაგრამ მე არ ვამბობ მარტო ამას, ამიტომ და წაიკითხოს ხალხმა, რატომ მომალავენ ამას ხალხს. 99 წელში მე აქ ვიყავი ქალაქის საბჭოს თავმჯდომარე და მაშინ მიტინგები როტარდებოდა, დაინიშნა ექსპერტთა ჯგუფი და მოსკოვს დაუპირისპირდა ქუთაისი და ქუთაისმა მაშინ გადაწყვიტა ეროვნულ მოძრაობასთან ერთად, რომ არ უნდა აშენებულიყო ეს. ჩვენ ვითხოვთ იმას, რომ შეიქმნას ექსპერტთა ჯგუფი, ორივე მხარეს იყოს ღია საუბარი, ღია დიალოგი, გამოქვეყნდეს ყველაფერი პრესაში და ხალხმა მიიღოს გადაწყვეტილება. რიონის ხეობის მცველებმა მომდევნო საპროტესტო აქცია 14 მარტს დაანონსეს. ნამახვანი ჰესების კასკადის სიმძლავრე, რომელიც რიონზე უნდა აშენდეს, 433 მეგავატი იქნება. პროექტი 750 მილიონი დოლარის ღირებულებისა. იგეგმება, რომ კასკადი ექსპლუატაციაში 2026 წელს შევიდეს. სპექტრი დაინტერესდა, რა იციან და რას ფიქრობენ ზესტაფონში ნამახვარ ჰესის ირგვლივ განვითარებულ მოვლენების შესახებ და მოქალაქეების პასუხი მოისმინა. რა ვიცი, ახლა საფრთხეს თუ შეგვიქმნის, მასეთი ჰესი რაში გჭირდება? არ ვარ ინფორმირებული. ჰესები საერთოდ ძალიან დიდ პრობლემას უქმნის ბუნებას და მით უმეტეს მიკროფლორას ცვლის ძალიან და მე მგონია, რომ არ არის მიზან შეწონილი, რადგან ძალიან დიდი საფრთხეს უქმნის მოსახლეობას. ანუ ხალხის იმედ მე მგონია მაშინ არ არის მიზან შეწონილი რა. ასე ფიქრობ ჩემი აზრით, რა ვიცი. რა თქმა უნდა, არ უნდა აშენდეს. ეს ხო დამღუპელია და განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოსთვის და ქუთაისისთვის. რატომ და ბუნებას ადგება ზიანი? ზესტაფონში შემოპირებისთვის ადაპტირებული სივრცე აშენდება. პროექტი მზად არის. ლოკაციის ადგილი განსაზღვრულია და მას რეალობად საქველმოქმედო ჯგუფი გზა სიცოცხლისა აქცევს. თემაზე ანა გლუნჩაძე გიამბობთ. საქველმოქმედო ჯგუფი გზა სიცოცხლისა ზესტაფონის მუნიციპალიტეტში, კერძოდ სოფელ ზოვრეთში, სასტუმროს ტიპის სივრცის მოწყობას გეგმავს, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის სრულად იქნება ადაპტირებული და მათ საჭიროებებზე მორგებული. პროექტის პრეზენტაცია და საზოგადოებისთვის გაცნობა 26 თებერვალს მოხდა. იდეის ავტორი სვეტლანა ჩხვიმიანია, რომელმაც საკუთარი ტერიტორია გამოყო შენობის ასაშენებლად. დღევანდელი პრეზენტაცია ეხება ჩემი იდეის განხორციელებული იდეის პროექტის წარდგენას. იდეა, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის სპეციალიზებული ადაპტირებული სივრცის აშენებას და მოწყობას მოიცავს. ეს ხდება სოფელ ზოვრეთში, ზესტაფონის მუნიციპალიტეტში. სხვათაშორის იდეასთან ერთად ორგანიზაცია გზა სიცოცხლისას, რომელიც განახორციელებს ამ შენებლობას, მე გადავეცი ჩემი კუთვნილი მიწა საჩუქრად. და ისინი ახალგაზრდების მიერ დაფუძნებული ორგანიზაცია გზა სიცოცხლისა, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის და არამხოლოდ სოციალური პროექტებით არის დაკავებული, წარმატებით ახორციელებს ამ იდეას და დღეს არის პირველი პროექტის, ანუ არქიტექტურული პროექტის წარდგენა. შენობაში პროექტის მიხედვით ფუნქციურად გამოყოფილია სივრცეები, სადაც სტუმარს დასვენების და განტვირთვის საშუალება ექნება. სასტუმროს ფუნქცია მომსვლელთა რეაბილიტაცია და იმ უპირატესობითაც სარგებლობს, რომ სოფლის პირობებში ბუნებრივ გარემოშია მოწყობილი. შენობა არის გათვლილი 20 ბენეფიციარზე, 10 შეშენო პირსა და 10 თანხლებ პირზე, რომლებიც თან მოყვებიან იქ ყოფ შეშენო პირებს. ამთლიანად შენობა არის 1055 კვადრატული. გათვლილი ყველანაირი სტანდარტებით ადაპტირებული, სრულიად ადაპტირებული გარემოთი. მნიშვნელოვანია ისიც, რომ პროექტის განვითარება უნდა მოხდეს. ანუ ეს არ არის ჩარჩოებში მოქცეული პროექტი, არამედ განვითარებისკენ მზარდი პროექტია, რომელსაც შეუძლია თავისთავში განვითარება ხდეს და იყოს ბავშვად უფრო მეტ ბენეფიციარზე და არა მარტო თავისთავში დატვირთვა ხდეს. გზა სიცოცხლისა აპირებს არამარტო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს დაეხმაროთ, არამედ იზრუნოს საზოგადოების მსხვერპლთა პირებსა და მოხუცებზე. მსგავსი ტიპის მრავალფუნქციური შენობა ამიერკავკასიაში არ არსებობს და ის პირველად ზესტაფონის მუნიციპალიტეტში განხორციელდება. შეშენო პირთა სასტუმროს მიმსგავსებული ანალოგებიც გვაქვს, თუმცა ეს არ არის ადაპტირებული. ადაპტირებულში მარტო არ იგულისხმება, პანდუსი კი მოგეხსენებათ, სრულიად ადაპტირებულს გულისხმობთ, რაც უნდა იყოს ჩვენ შემთხვევაში. ხოლო რაც შეეხება ამ სამივე დაწესებულების ნაზავი, მათ შეერთება ამიერკავკასიაში არ არსებობს. არის მხოლოდ რამოდენიმე ქვეყანაში ერთეულ შემთხვევებში, როგორც ჩვენ არქიტექტურმა სახსენა, არის ოღონდ ცოტა სხვა ფორმით.
ჩვენ როგორც ესე გამოყავით შელშემოპირთა ადაპტირებული სივრცე, ძალადობის ქვეყნთა თავში საფარი და მოხუცთა თავში საფარი ამიერკავკასიაში არის პირველი მსგავსი ტიპის შენობა. დღეიდან გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის შესაბამისი სამსახურების თანამშრომლები კონტროლს მთელი საქართველოს მასშტაბით გაამკაცრებენ. იწყება პერიოდი, როცა გადამფრენ ფრინველებზე ნადირობა აკრძალულია. დეპარტამენტის მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით, აკრძალულ პერიოდში ნადირობის შემთხვევაში პირს შესაბამისი საჯარიმო სანქციის გადახდა მოუწევს. Рик შემთხვევებში მოხდება მოპოვებული ობიექტისა და სანადირო იარაღის კონფისკაცია, ასევე შესაძლებელია პირს სანადირო ცეცხლსასროლი იარაღის ტარების უფლება ჩამოერთვას. ფრინველის უკანონოდ მოპოვების შემთხვევაში საჯარიმო თანხას გარემოსთვის მიყენებული ზიანის თანხა ემატება. თუ მოპოვებული ნანადირებით გარემოს მნიშვნელოვანი ზიანი მიადგა პირის მიმართ, სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხი განიხილება. გარემოსდაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტი ნადირობის მოყვარულებს მოუწოდებს მკაცრად დაიცვან კანონიდან დაწესებული ვადები. ნადირობის სეზონი მიმდინარე წლის აგვისტოს თვეში გაიხსნება, აღნიშნულია ინფორმაციაში. სპექტრში ახლა სპორტის დროა და ჩვენ სასიამოვნო ამბავს გეტყვით. სესტაფონელი ტატო შარიქაძე ქვეყნის ჩემპიონი გახდა კრივში. მან მესამედ მოიპოვა ეს ტიტული. 15 წლის პერსპექტიული მოზარდის წარმატებების შესახებ მეტი იცის თამუნამ ჭედლიძემ. ეს არის რიგით მესამე თასი, რომელიც ესტაფონელმა ტატო შარიქაძემ ქვეყნის ჩემპიონატში გამარჯვების შედეგად მოიპოვა. ასპარეზობა ჭაბუკ მოკრივეთა შორის ქალაქ ბათუმში 28-28 თებერვალს მიმდინარეობდა. პირველად საქართველოს ჩემპიონი ტატო შარიქაძე 2019 წელს გახდა. საყურადღებოა ის ფაქტიც, რომ 15 წლის მოკრივე მხოლოდ 3 წელიდან ნახევარია, რაც სპორტის ამ სახეობით დაინტერესდა და ამ ხნის განმავლობაში არც ერთი ორთაბრძოლა არ წაუგია. მას მოგებული აქვს ასევე ევროპის ჩემპიონატიც. Сул сами წელია რაც ამ სპორტში ვარ. მონაწილეობ უფრო უმეტესად 80 პლუს სტუდენტ კატეგორიაში. ეს ჩემპიონატი ტარდებოდა ბათუმში. ემოციები, რა ვიცი, ძალიან გახარებული ვარ. როგორც მისი მწვრთნელი გოგა გოგოლიძე ამბობს, მათი უახლოესი ასპარეზობა იქნება ზაფხულში ევროპის ჩემპიონატზე, რომელიც საქართველოში ჩატარდება. ტატო სოვარჯიშებ უკვე ფაქტიურად 3 წელიწად ნახევარია და თავიდან ცოტა გვიჭირდა რა თქმა უნდა და შემდეგ უკვე ჩადგა ფორმაში, სპორტულ ფორმაში ასე რომ ვთქვათ და ყველაფრის მიუხედავად თავის ასაკიდან გამომდინარე, თავის წონიდან გამომდინარე შეძლოდა პირველი ნაბიჯები საქართველოს ჩემპიონატზე 2019-ში გახდა ჩემპიონი. შემდეგ 2019-ში ჩვენ წავით ევროპის ჩემპიონატზე და ევროპის ჩემპიონატზე გახდით ჩემპიონები, რაც არ უნდა გასაკვირი ყოფილიყო ყველასთვის. იმიტომ რომ ძალიან გამოცდილი ბავშვები იყვნენ იქ ევროპის ჩემპიონატზე და ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი აუტსაიდერები, ესე რომ ვთქვათ. შემდეგ უკვე 2020-ში გახდა ორგზის საქართველოს ჩემპიონები ჭაბუკებში და წელს სამგზის საქართველოს ჩემპიონები 2021 წელს უკვე უფროს ჭაბუკებში გახდა სამგზის საქართველოს ჩემპიონი. ასევე აღსანიშნავია, რომ საქართველოს ჩემპიონატის მონაწილეები, ვინც კი იყვნენ ამ ასაკში, მიიღებენ მონაწილეობას ევროპის ჩემპიონატზე, რომელიც ჩატარდება ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ ამ ინფორმაციით გემშვიდობებით. მადლობა, რომ გვიყურეთ და აირჩიეთ ჩვენი არხი.